რამეს საკმაოდ ურთიერთობა შენდა ირაკლის და როგორ მოხდა თქვენი პირველი დაკავშირება ერთმანეთთან? პირველი დაკავშირება ნანა მოხდა მე ჩამოვედი სამხედრო სამსახურიდან 86 წელში და მივედი კულტურის სახლში. ამ დროს ინსტრუმენტი იყო აწყობილი და თუ გახსოვთ ირაკლის ყავდა ანსამბლი. მოზარდი ანსამბლი ყავდა. იმ მომენტში უკვე არ იყვნენ ისეთი დახელოვნებულები, მაგრამ ყველაფერს ცდილობდა ირაკლი რაიონში ყოფილიყო ანსამბლი. ამ დროს მე შევედი, სხვადასხვა ეს ანსამბლის წევრები ჩემი მეგობრები იყვნენ. შევედი და დავჯექი დასარტყმელ ინსტრუმენტზე. ამ დროს შემოვიდა ირაკლი ზემოდან მოდის ასეთ ნოტები აქვს რაღაცა და რო შემოვხვდა და მოვიდა ჩემთან. მე მეგონა გამიბრაზდება რასაკეთე. მოვიდა და ეს ბიჭი ვინ არისო? იმ წუთში შეეკითხა. ასე რამაზიო. ნუ ირაკლი მოვიდა ჩემთან რამე აი სხვადასხვა ჩამომართვა ხელი ძმურად არც ვიცნობდი და მითხრა რომ ყოჭაო რა. ამის მერე მოხდა 88 წელში ირაკლიმ შემომთავაზა გპ-ში ჯაზი ყავდა მაგას ამეცადინებდა ორკესტრი ყავდა და იქ უნდა წამოხვიდე ჩემთან. რა თქმა უნდა მე სიანადება მივიღე, იმიტომ რომ ირაკლის გვერდზე მუშაობა ყოველთვის სასიამოვნოა ყველა მუსიკოსისთვის. მე წავედი რა თქმა უნდა და მთელი 2 წელიწადი ვიყავი ამ ანსამბლში, ორკესტრში. და ამის მერე უკვე ცოტა ოჯახი რაღაცა მოვეკიდე ოჯახს და დავანებე თავი მისის აღარ მქონდა მე. და გავიდე ერთი წელი ეს კარგად მოგეხსენებათ ცოტა არეულობა საქართველოში და ირაკლიმაც მეანება თავი. უკვე იძულებული გახდა რა, ოჯახს ვეღარ პატრონობდა. ჩამოვიდა და აქ განაგზა ჩვენი მოღვაწეობა თუ შეიძლება ითქვას. რამაც როგორია ირაკლი მუშაობაში? რამე მახასიათებელი ნიშან-თვისებას ხომ არ გეტყოდით ან გაიხსენებთ რაღაცა კურიოზ მუშაობაში? ირაკლი არის ძალიან ჯერ ვიტყვი მუსიკის მხრით. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ მუსიკის განხრით ვართ ერთმანეთთან შეკრებილი. მუსიკაში ირაკლი ყველას მოგიხსენებათ. რომ კალმახელიძე ირაკლი არის ის პიროვნება, რომელიც რომ აი მართლა რავი პროფესიონალია თავისი საქმის. და ირაკლის ყოველთვის უნდა გვერდში რომ ყავდეს პროფესიონალები და ამიტომ აი თავის საქმეში ძალიან მომთხოვნია. არ გვაპატიებს არაფერს. და ზოგჯერ ისე გამოახონე მდგომარეობიდან რომ რა ვიცი, აი კი რაღამ დაამტვრიოს ხოლმე ყველაფერი. აი ესეთი ის არის. მომთხოვნია ძალიან. აი როცა რეპეტიციები გვაქვს, ისა გვაქვს, აი დაძაბული ვარ სულ რომ აი პატარა შეცდომა არ დავუშვ და გაგვიბრაზდეს და რამე. აი ესეთი რა ვიცი, კურიოზი კიდევ რა აქვს ახლა. კურიოზი რამდენიც გვინდა, იმიტომ რომ ხელოვნება ისეთი რამეა თქვენ კარგად მოგხსენებთ, მით უმეტეს მუსიკა. ზოგჯერ რო არ მოელი ისეთი კურიოზია ეს ცხოვრება, მით უმეტეს ჩვენი საქმე, რა ვიცი. მუსიკა კურიოზად არ არსებობს, მაგრამ მე მოვიყვან ერთ მაგალითს. იქ თბილისში კი არა, აი ქარეში მაგალითად დათო ეკალაძე უკრავდა ფორტეპიანოს დაიჭდა და გააბრაზა ირაკლი. ის სხვა რაღაცას ხსნის იქით მეგობრებთან და ეს კიდევ სხვა რამეს უკრავს. და გამოვიდა მდგომარეობიდან და ბოლო შენ რო კაცო რა გააწყალე გულიო და აი რა ვიცი ის ინსტრუმენტი თავის დაუნებურად გადააგდო რა. რომ აი ესეთი ზოგჯერ გამოდის მდგომარეობიდან ისე მით უმეტეს მუსიკა ესეთი რამეა ის ნოტები და პატარა რაღაც ხო ხვდებით არა ერთი პატარა შეცდომა და მუსიკა უკვე აღარ არის მუსიკა. მით უმეტეს როცა რო დამწყებ მუსიკოსებთან საქმე ძალიან რთულია. იმიტომ იღლები და ეს არის რაც მე მახსოვს ირაკლი კალმახელიძეს კურიოზი და რა ვიცი კურიოზი ბევრია, მაგრამ რამდენი ერთი ჩამოვთვალო მეც არ ვიცი რა ვიცი. როგორც მეგობარი, მეგობრულ ურთიერთობაში როგორია ირაკლი თქვენთან დამოკიდებულობაში? მეგობრობა რო არ იყოს ჩემთან და კაცობა რომ არ იყოს, მე მგონი ერთად არ ვიქნებით ჩვენ. ამდენი წლის მანძილზე. აი უკვე თქვენ განსაჯეთ და